მოგესალმებით, ეთერშია მომბეათ საათზე სტუდიაში მარიამ ბაშაძე მუშაობს. შეერთებული შტატების პრეზიდენტმა თურქეთის ლიდერს რეფერენდუმში გამარჯვება მიულოცა. ამის შესახებ ინფორმაციას თეთრი სახლის პრესამსახური ავრცელებს. სატელეფონო საუბრისას დონალდ ტრამპმა მადლობა გადაუხადა რეჯეპ ტაიპ ერდოღანს შეერთებული შტატების ქმედებების მხარდაჭერისთვის, რომელიც სირიაში ქიმიური იარაღის თავდასხმის საპასუხოდ განახორციელეს. პრეზიდენტი ერდოღანი კი საერთაშორისო დამკვირვებლებს აკრიტიკებს, რომელთა ანგარიშით საუბარია, რომ რეფერენდუმი საერთაშორისო სტანდარტებს არ შეესაბამებოდა. ერდოღანი მოუწოდებს მათ იცოდნენ თავიანთი ადგილი. მისი თქმით, ის ვერ ხედავს, არ ესმის და არ აღიარებს პოლიტიკურად მოტივირებულ ანგარიშებს. სტამბოლში კი რეფერენდუმის შედეგებით უკმაყოფილ ათასობით ადამიანი ქუჩაში გამოვიდა და საპროტესტო აქცია გაამართა. გუშინვე თურქეთის ეროვნული უშიშროების საბჭომ ქვეყანაში არსებული საგანგებო მდგომარეობა კიდევ 3 თვით გაახანგრძლივა. ჩვენ პატივსცემთ და მივესალმებით თურქეთის მოსახლეობის არჩევანს. საქართველოს პრემიერ-მინისტრი თურქეთში ჩატარებულ რეფერენდუმს ეხმაურება. გიორგი კვირიკაშვილმა შესაბამისი განცხადება სოციალურ ქსელში გაავრცელა. თურქეთი არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი, რომლის სტაბილური განვითარება მნიშვნელოვანია როგორც საქართველოსთვის, ისე რეგიონისთვის, ნათქვამია პრემიერის განცხადებაში. საკონსტიტუციო კომისია მუშაობას მიმდინარე კვირაში დაასრულებს. კვირის ბოლოს კი კენჭს უყრიან ცვლილებების საბოლოო პროექტს, რომელსაც კენჭისყრისთვის ჯერ პარლამენტს და ვენეციის კომისიას წარუდგენენ, მოგვიანებით კი დოკუმენტის გარშემო საჯარო განხილვები დაიწყება. ადამიანის ძირითადი უფლებების და სასამართლო ხელისუფლების საკითხებზე მომუშავე ჯგუფი დღეს შემაჯამებელ სხდომას გამართავს. სხდომაზე სასამართლო ხელისუფლების თაფთან დაკავშირებული ცვლილებები განიხილება. საპარლამენტო უმრავლესობაში ამბობენ, რომ ძირითად საკითხებთან დაკავშირებით სამუშაო ჯგუფებს შორის კონსენსუსი არსებობს, თუმცა მაჟორიტარული წესით არჩევნების გაუქმების საკითხზე ერთიანი პოზიცია ქართულ ოცნებაში ამ დრომდე არ აქვთ. მართლ გუნდში ამბობენ, რომ კომისიის მუშაობის ფინალურ ეტაპზე ოპოზიციის მხრიდან შესაძლო ბოიკოტის გამოცხადება პროცესის ლეგიტიმაციის კითხვის ნიშნის ქვეშ დაყენებას ისახავს მიზნად. დარჩა რამდენიმე მუხლი, რომელიც ჩვენ ვერ დავასრულეთ წინა შეხვედრის დროს და ამიტომ ამ შეხვედრაზე ყველა მუხლი, რომელიც ეხება სასამართლო ხელისუფლების თავს და უფლებრივ ნაწილს იქნება ამოწურული. ამ დროისთვის უკვე როდესაც ფინალური ეტაპია ჯგუფის დატოვება, ეს ნიშნავს უკვე პოლიტიკურ დემარშს და არ მგონია, რომ ეს იყოს რაციონალური და სწორი გადაწყვეტილება. თუნდაც პრეზიდენტის არჩევნების საკითხთან დაკავშირებით სერიოზული სახეებით იმდენად აბსურდულ ლოგიკას მიყვებიან, რომ ხანდახან მართლაც ვფიქრობ, რომ ეს ერთადერთი მიზანი ამის არის ნაკლები პოლიტიკური კულტურა და მეტი სურვილი, რომ ამ აჟიოტაჟის ფონზე რაღაც დივიდენდი მიიღონ პოლიტიკური. დატოვებს თუ არ არის არასაპარლამენტო ოპოზიცია საკონსტიტუციო კომისია სავარაუდოდ დღევანდელი სხდომის შემდეგ გახდება ცნობილი. დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს შეხვედრაზე დასწრებას აპირებს, რადგან დიმიტრი ლორთქიფანიძის აზრით საჭიროა გამოიყენონ კიდევ ერთი შესაძლებლობა რამდენიმე საკითხის შესაცვლად, კონკრეტულად კი საარჩევნო სისტემის და პრეზიდენტის არჩევის წესის. ლორთქიფანიძე ამბობს, რომ არასაპარლამენტო ოპოზიცია უთანასწორო პირობებში მუშაობს. ქართული ოცნების პოლიტიკური გუნდი დაკომპლექტებული არაპოლიტიკოსი წევრებით ძალიან ბევრ მათგანს უბრალოდ არ გააჩნია პოლიტიკური გამოცდილება, მისი პოლიტიკური დებიუტი რატომღაც პოლიტიკურ ამბიციებთან არის გაიგივებული, მაგრამ არა უშავს. ქართული საზოგადოება ისტორიულად ასე იყო და მომავალშიც ასე იქნება, აუცილებლად ასწავლის ჭკუას ნებისმიერ ხელისუფლებას, რომელიც დაუკრეფავში მიდის და ცდილობს ვოლუნტარისტული საზოგადოებრივი, ასე ვთქვათ, აზრის გაუთვალისწინებელი ნაბიჯები გადადგას მომავალში. მორიგი პროვოკაცია და არალეგალური ვიზიტი, ასეთია ოფიციალურ თბილისის შეფასება ოკუპირებულ რეგიონში დაგეგმილ რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის ვიზიტთან დაკავშირებით. სერგეი ლავროვი ოკუპირებულ აფხაზეთს დღეს ეწვევა და რუსეთის საელჩოს გახსნას დაესწრება. ვიზიტის ფარგლებში რუსეთის პირველი დიპლომატი შეხვედრას დე-ფაქტო რეჟიმის წარმომადგენლებთანაც გამართავს. ოფიციალური თბილისის განცხადებით ოკუპირებულ ტერიტორიაზე რუსეთის გეგმების შესახებ უკვე ინფორმირებულია საერთაშორისო საზოგადოება. ლავროვის ვიზიტს აკრიტიკებს ოპოზიციაც. ეს არის რა თქმა უნდა საერთაშორისო პრინციპების და კანონების იგნორირებით და დარღვევით განხორციელებული კვლავ მეორე პარალეგალური ვიზიტი, რომელიც კვლავ არის მცდელობა საქართველოს სუვერენიტეტის ხელყოფისა. რა თქმა უნდა ამას თქვენ იცით, რომ ეწინააღმდეგება მთელი საერთაშორისო საზოგადოება, რომელიც მტკიცედ უჭერს მხარს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობაზე. ლავროვის ჩამოსვლა ნიშნავს იმას, რომ რუსეთი საქართველოს დანაწევრებას ჩვენი მიწების
მითვისებას განაგრძობს. როცა ახსენებენ ყირიმს, ახსენებენ აღმოსავლეთ უკრაინას, ახსენებენ პუტინის სხვა დანაშაულებებს, აღარავინ აღარ ახსენებს აფხაზეთსა და სამაჩაბლოს. ეს არის დღევანდელი ხელისუფლების მავნებლობის შედეგი. ამის შეცვლა არის აუცილებელი. ეგრეთ წოდებული საზღვრის გადაკვეთის გამო დაკავებული საქართველოს 3 მოქალაქის შესახებ ინფორმაციას ავრცელებს ოკუპირებული ცხინვალის ეგრეთ წოდებული უშიშროების კომიტეტი. უწყების ცნობით დაკავებულები არიან 1999 წელს დაბადებული თბილისში მცხოვრები გიორგი ბაბუნაშვილი, გორის რაიონის სოფელ ჯარეშენში მცხოვრები 1999 წელს დაბადებული რევას სრესელი და ლევან ბოლოთაშვილი. როგორც ეგრეთ წოდებული კომიტეტის განცხადებაშია ნათქვამი, მიმდინარეობს მუშაობა, რათა სასაზღვრო სამსახურმა საქმის მასალები სასამართლოს გადაუგზავნოს. საოკუპაციო რეჟიმის მიერ საქართველოს მოქალაქეების დაკავებას ვანდალურ ქმედებას უწოდებს საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე. დავით ჯალაღონიას თქმით, ადგილი აქვს ადამიანის უფლებების დარღვევას და ქართული მხარე შესაბამის ნაბიჯებს დგამს. შეგახსენებთ, რომ ამჯერად ტყვეობაში გორის რაიონის სოფელ არცევის 3 მკვიდრია, რომელიც რუსმა სამხედროებმა მავთულ ხართებს მიღმა მოქცეული სასაფლაოდან წაიყვანა. ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონოდ გადაკვეთის ბრალდებით დაკავებულთა გასათავისუფლებად მოლაპარაკებები მიმდინარეობს. შეურიგებელია ეს მდგომარეობა გარემოება, როდესაც ხდება თავისუფალი მოქალაქეების დატაცება, მე ვიტყოდი, სხვადასხვა მიზნებით არის ეს კომერციული, ასე ვთქვათ, სხვა ადგილობრივი თუ სხვა სახის და მათზეც თქვენ იცით, რომ არის კასრი რეაგირება, არის წარმატებული შემთხვევა, როდესაც საერთო ძალისხმევით ხდება ამ ხალხის ასე ვთქვათ, გამოყვანა დაკავებული ტერიტორიებიდან. საქართველოს ოფიციალურ ვიზიტით ირანის საგარეო საქმეთა მინისტრი მოჰამედ ჯავად ზარიფი ეწვია. ირანის პირველ დიპლომატს აეროპორტში საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე დავით ჯალაღანია და ირანის ელჩი საქართველოში სეიდ ჯალანი დახვდნენ. ირანის საგარეო უწყების ხელმძღვანელი შეხვედრებს საქართველოს პრეზიდენტთან, პრემიერთან და ეკონომიკის მინისტრთან გამართავს. რამდენიმე წუთის წინ კი ქართველ კოლეგას შეხვდა და ერთობლივი პრესკონფერენციაც გაიმართა. მოხარული ვარ, რომ დღეს მოგვეცა შესაძლებლობა გვესაუბრა საქართველოს ირანს შორის ორმხრივი და მრავალმხრივი თანამშრომლობის აქტუალურ საკითხებზე და ასევე ქვეყნებს შორის ურთიერთობების განვითარების თვალსაზრისით მეტად მნიშვნელოვანია საქართველოს პრემიერ-მინისტრის ბატონ გიორგი კვირიკაშვილის ირანში დაგეგმილი ვიზიტი, რომელიც მიმდინარე კვირის ბოლოს შედგება და დღეს ჩვენ განვიხილეთ ერთად დეტალურად ვიზიტის მოსამზადებელი საკითხები, მათ შორის ის შეხვედრები, რომელიც გაიმართება თეირანში. სანქტ-პეტერბურგის ტერაქტის ორგანიზებაში ეჭვმიტანილი, რომელიც ფედერალური უსაფრთხოების სამსახურმა უშაბათს დააკავა, 1990 წელს ცენტრალური აზიის ერთ-ერთ ქვეყანაში დაბადებული აბრორ აზიმოვი აღმოჩნდა. მისი დაკავების კადრებს რუსეთის უსაფრთხოების სამსახური ავრცელებს. ის ეჭვმიტანილია თვითმკვლელი ტერორისტის აღბარჯიან ჯალილოვის მომზადებაში. 3 აპრილს პეტერბურგის მეტროპოლიტენში მოხდა აფეთქებას 15 ადამიანი ემსხვერპლა. გამოძიების ფარგლებში ასევე დაკავებულია ჯიჰადისტური დაჯგუფების 8 წევრი, მათ თავდასხმასთან კავშირში ეჭვმიტანილად მოიაზრებენ. 5 ადამიანი ემსხვერპლა ლისაბონის სიახლოვეს მცირე ზომის თვითმფრინავის კატასტროფას გავრცელებული ინფორმაციით თვითმფრინავის საკურორტო ქალაქ კაშკაიშეს სუპერმარკეტის სიახლოვეს დაეცა და ღუმელთაშორის შვეიცარიელი მფრინავი და ბორძემყოფი 3 ფრანგი მგზავრია. კიდევ ერთი დაღუპული სატვირთო ავტომობილის ცხოლია, რომელიც ავიაკატასტროფის დროს სუპერმარკეტთან პროდუქტებს ტვირთავდა. თვითმფრინავი მარსელში მიემგზავრებოდა, თუმცა აფრენიდან მალევე ჩამოვარდა. კატასტროფის ზუსტი მიზეზი ამ ეტაპზე უცნობია. ჩრდილო კორეის ლიდერი შეერთებული შტატების მიერ 7 აპრილს სირიის ავიაბაზაზე განხორციელებულ ავიაერიშს გმობს. ტელეგრამა კიმ ჩენ ინმა სირიის ლიდერს ბაშარ ასადს გაუგზავნა და სირიის დამოუკიდებლობის 70 წლის თავი მიულოცა. დეპეშაში აღნიშნულია, რომ შემთხვევით სარგებლობს და გმობს ამერიკის სირიაში შეჭრის უგუნურ აქტს. ჩრდილო კორეის ლიდერი მტკიცე მხარდაჭერას და სოლიდარობას უცხადებს სირიის მთავრობას და ხალხს სამართლიანობის მიღწევაში. პარალელურად კი ფხენიანი ბალისტიკური რაკეტების ყოველკვირეული გამოცდით იმუქრება შეერთებულ შტატებთან მზარდი დაძაბულობის და საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან დაგმობის მიუხედავად. ფხენიაში ამბობენ, რომ ამერიკის მხრიდან სამხედრო მოქმედებების დაწყების შემთხვევაში სრულმასშტაბიანი ომის გამოცხადება შესაძლებელია.
თამბაქოს მოხმარებასთან დაკავშირებულ საკანონმდებლო პაკეტს დღეს პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტში მეორე მოსმენით განიხილავენ. დეპუტატები კანონპროექტზე მუხლობრივად იმსჯელებენ. სხდომას ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ექსპერტთა ჯგუფი დაესწრება კომიტეტზე კანონის იმპლემენტაციის საერთაშორისო გამოცდილებას და თამბაქოს მოხმარების პრევენციულ ევროპულ გამოცდილებას განიხილავენ. საკანონმდებლო პაკეტთან დაკავშირებით შენიშვნები აქვს მთავრობას, ის 17 გვერდისგან შედგება და პარლამენტს უკვე წარედგინა. მომბე ამ დროისთვის დასრულებულია, მე 12-ზე დაგიბრუნდებით დროებით.